Democratul Chartulobis Centrshi Dinamo Batumis Prezidentmas Khulkhan Gogiberidzem Preskonferentzia Gaamarta Is Meris Ingushin Organizebul Aktsiase Da Byudzhetis Gaplagvis Bravdebebs Gamoekhmaura Gogiberidzis Ganatskhadebit Sakrebulo Masta Sheutakhnobat Radikalur Ganatskhadebis Gaketebas Unda Moeridos Radgan Sis Tanamdebobis Datoebas Arapirebs Gogiberidze Aghiarebs Rom Gunds Garkveuli Problemebi Aks Romelits Mogvarebas Saqirebs Magram Gundis Khelmzvanelobis Mier Tankhebi Ara Miznobrivat Arikharjeba Rat Shekheba Safekhmuto Klubis Savarjisho Territoriis Infrastrukturul Problemebs Amis Shesakheb Byudzhetshi Tankha საერთოდ არაა გათვლილი, შესაბამისად მას კლუბის წარმატებისთვის საჭირო თანხების გაღება თვითნებურად არ შეუძლია. შედეგთან დაკავშირებით, თუმცა კიდევ შესულია ჩვენ განცხადება, რომ არც ერთ კითხვას რაც საკრებულოს თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება, რომ ისინი უკვე არ დაგიმალავდა ჩვენო აწარმოებდით მოლაპარაკებებს სხვადასხვა ჯგუფებთან და ესე იგი ფაქტურად ისე მე ასე ჩავთვალე რომ არავის არ აინტერესებდა რეალურად დინამო ბათუმის შედეგი როგორ დამთავრდებოდა აქ საუბარი იყო რომ მე უნდა შევიცვალოდა მე პირადად ჩემი განცხადებით ნამდვილად ავაპირებ წასვლას დინამო ბათუმიდან მე მზად ვარ საკრებულოსთანაც საუბარში მე მზად ვარ და ვალდებულიც ვარ რომ უნდა აუცილებლად მოხსენება უნდა გავაკეთო საკრებულოს წინაშე